გაჩუმდებიან ვერა. დაწვიეთ მიკროფონები და გეტყვით, თორემ შეუძლებელია. შეიძლება, მაგრამ ისინი ჩხუბობენ და რა ვქნათ. გაჩუმეთ. ნუ ყველი ხართ თუ შეიძლება. თუ შეიძლება. ჩემი არჩევანი ვეცი ყველაზე ევროპელ კანდიდატს. ეს არის ჩემი არჩევანი, ჩემი ხმა. ყველაზე ევროპელ კანდიდატს. ჩემი არჩევანია. მასაგები მან ხელი ფუყურე ხა. ჩემი არჩევანი არის ერთიანი საქართველო, ჩემი არჩევანი არის დაწყნარებული საქართველო და ჩემი არჩევანი არის ღიმილიანი საქართველო.